დღევანდელმა წყალდიდობამ ახალგაზრდა მამაკაცის სიცოცხლე იმსხვერპლა. დატბორილი სახლები, ადიდებული მდინარეები და რამდენიმე საათით გარე სამყაროს მოწყვეტილი ოჯახები. უხმანალექმა პრობლემები შეუქმნა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელს. მეწყრული პროცესი განვითარდა სოფელ აგარაშიც. ზარალის ოდენობა ჯერჯერობით უცნობია. Ზღვა 96 წლის ახალგაზრდა მამაკაცის ცხედარი დაკარგვიდან რამდენიმე საათში გამორიყა. იგი გამვლელმა ახალი ბულვარის ტერიტორიაზე, მდინარე ჭოროხის შესართავთან შენიშნა. გარდაცვლილი ახლობლებმა ამოიცნეს. 1 საათის უკან მოქონდა ზღვას, დავინახე ცხედარი და დაუძახე დასახმარებლად ბიჭებს აგერ. თანამშრომლები იყვნენ აგერ. მოვიდნენ და ამოიყვანეს იმათ ნაპირს. სოფელ ზედათხილნარში მცხოვრებ მამაკაცს მაშველები და ადგილობრივები დილიდან ეძებდნენ. ახლობლების ინფორმაციით იგი მდინარე მაშინ გაიტაცა, როცა საკალმახე მეურნეობის დასათვალიერებლად გავიდა. მას ძლიერი წვიმის შედეგად დაზიანებული აუზების მდგომარეობა აინტერესებდა. ფულის 10 საათის შემდეგაა დაკარგული. არ ვიცი, ბეძებს ჯერჯერობით. არც ცოცხალია გამოჩდაცაც. ალი იყო ადიდებული ზემოდან შვავი იყო წამოსული, ალბათ შვავმა გაიქნია ცურაობა, ბანაობა არ იცოდა. ალბათ გეიქნია. უხმანალექმა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელს მნიშვნელოვანი პრობლემები შეუქმნა. ღვარცოფმა სოფელ ერგეში საკარმი დამონაკვეთები დატბორა. ამოდიან, შეამოწმებენ, კი ხალხს დაკვირდებიან, რომ გავაკეთებთ. მარტო რჩება დაპირებები, მე არაფერი. ადიდებულმა მდინარემ სოფელ ბაშკოეკალაურში სამანქანეგზის ნაწილი დაფარა. 30-მდე ოჯახი გარე სამყაროს რამდენიმე საათით მოწყდა. იმის გამო, რომ სოფელთან მისასვლელი ხიდი არ არსებობს, ადგილობრივებს მდინარის კალაპოტის გავლა უწევთ. სასვლელი ადგილი აღარა. ასე გეიზომა. ასე პრეფექტი მეხსნა, ეს არ მაით არ დასრულდა. დასუყურებენ, რას ფიქრობენ მე, აღარ ვიცი. კაი ხანი ამ საქმეს აკეთებენ, მაგრამ ვერ აკეთებენ. ვერასრულებენ. იგი ხიდია გაკეთებული რამოდენიმე წელია. ადრე ცოტა გაიგო, ახლა გადაბრუნდა. ხოდა ძალიან სასიშია გაულა. ახლა და ზამთარში უფრო მეტი. დღეს ჩვენს მოსახლეობას თავრობა არ აკავს, ფაქტი სახეზეა, რამოდენიმე წელია ეს პრობლემა არსებობს. 30000 ლარი რამოდენიმეჯერ გამოიყო ამ პრობლემის მოსაგვარებლად და რამოდენიმე წელია მხოლოდ და მხოლოდ ბიუჯეტში ჩაიდება, ამოიღებენ, ჩაიდება, ამოიღებენ და დღეს 30-ზე მეტი ოჯახი გარე სამყაროსა მოწყვეტილი. არც საგზაო მოსულა, არც ადგილობრივი გამგეობა მოსულა და არავის საერთოდ არ აქცევს ყურადღებას. სოფელთან დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობისთვის ხელვაჩაურის გამგეობამ ტენდერი ორჯერ გამოაცხადა, თუმცა გამარჯვებული არ გამოვლინდა. ტენდერი გამოცხადებული ხელახლა გამოცხადდა და იმედია გამარჯვებული კომპანია გამოვლინდება და ამხიც აღადგენს და გააკეთებს. გადაუღებელი წვიმის შედეგად გარე სამყაროს ხელვაჩაურში კიდევ ერთი სოფლის 200-მდე კომლი მოწყდა. მეწყრული პროცესი სოფელ სარფის ცენტრალურ გზაზე განვითარდა. ჩამოშილმა მიწისმასამ ორი ავტომობილი და ბუნებრივი აირის მილსადენი დააზიანა. გაზი გაითიშა, ორი მანქანა დააზიანა. მე დანარჩენს ხედავ. რამდენი ოჯახი არის ამ სოფელში ახლა მოწყვეტილი თქვა ცენტრს? რამდენი ოჯახი ცხოვრობს აქ? ყველაზე ცხოვრობს. რაცო. რაღაც რამდენი ოჯახი 200 კომლი. სარფში ორი შემთხვევა გვაქვს, საკმაოდ დიდი მასაა ჩამოსული. ამ მომენტისთვის საგზაო დეპარტამენტი მუშაობს. მობილიზებულია ტექნიკა. უამინდობის შედეგად მეწყრული პროცესი სოფელ აგარაშიც განვითარდა. აქ მიწის მასა საავტომობილო გზაზე დილის საათებში ჩამოწვა და სოფელთან მისასვლელი მთავარი გზა ჩახერგა. ხელვაჩაურის გამგეობის ინფორმაციით ზარალის ოდენობა ჯერჯერობით უცნობია.